2017 წლის გაზაფხულიდან კახეთის რეგიონში სკოლამდელი აღმზრდელობითი დაწესებულების პედაგოგების გადამზადება დაიწყება. ინიციატივა გარემოს დაცვითი ინფორმაციის და განათლების ცენტრს ეკუთვნის. უკვე ცნობილია, რომ მიმდინარე წლის გაზაფხულიდან ცენტრის მიერ ყველა რეგიონში ბაგა-ბაღების, აღმზრდელების და მეთოდისტების გადამზადება და პროგრამის სკოლამდელ დაწესებულებაში დანერგვა მოხდება. იმისათვის, რომ სახელმძღვანელო დანერგილიყო ხარისხიანად, ასე ვთქვათ, და შესაბამისად ბაგა-ბაღების აღზრდელებს და მეთოდისტებს ჰქონდათ შესაბამისი უნარჩვევები ამ სახელმძღვანელოს მიხედვით თემების სწავლებისა, ამიტომ გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის მიერ მოხდა ქალაქ თბილისის ყველა ბაგა-ბაღის, მეთოდისტის და აღზრდელის გადამზადება. წელს უკვე 2017 წელს გაზაფხულის სეზონზე დავიწყებთ რეგიონებში ბაგა-ბაღის აღზრდელების და მეთოდისტების გადამზადებას და შესაბამისად საპილოტოდ გვექნება კახეთის რეგიონი.